გამარჯობათ მეგობრებო. არ ვიცი რატომღაც ძალიან დიდი შეკითხვა ბევრისგან, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი შეკითხვა შემოვიდა. როგორ იქსოვება მოზაიკა ჩხირებით? აი ნახეთ, ახლა ქსოვენ და ბევრი ქსოვს, ვიცით, მაგრამ როგორ მოქსოვოთ ჩხირებით მოზაიკა? Არ ვიცი, რატო ძალიან ბევრი შეკითხვა იყო ერთდროულად. Აი დღეს ვნახოთ ერთ-ერთი სქემა, როგორ იქსოვება მოზაიკა. Ვქსოვთ ორი ძაფით, მაგრამ ქსოვის დროს ვქსოვთ ერთი ძაფით. Ნახოთ ახლა რა გავაკეთოთ. მოვქსოვე რეზინა და ვიწყებ ახლა ფერებით ქსოვას, ხო? აქ არაფერი არ მაქვს. ამან არ დაგაბნიოთ თქვენ. Ერთი ძაფი თქსოვ. ძაფს, რომელი თვალიც გადამაქვს და არ ქსოვ, ძაფს ტოვებ იქით, შიგით ამ მხრიდან. რომელი ფერიც მჭირდება მე და არ მაქვს, ცდილობ ახლა რაღაცნაირად ახსნა. ვქსოვ ახლა მხოლოდ ლურჯით, ხო? თეთრები რჩება. ესე იგი, მე ეს თეთრი თვლებიც მჭირდება ამ რიგზე, რასაც ვქსოვ. ამიტომ ვტოვებ და არ ვქსოვ. ჩვენ აქედანაც წაღმავქსოვთ. აქედანაც ამ თვალს ვტოვებთ ჩვეულებრივ, მაგრამ ამ შემთხვევაში ძაფს ვტოვებთ ჩვენ მხარეს, იმიტომ რომ ეს არის შიგითა მხარე. აქ ჩვეულებრივ წაღმავქსოვთ, უკუღმა არა. სხვა ფერის თვალი გადამაქვს გარედან, ძაფს ვტოვებ აქედან. უკუღმა მხრიდან ვქსოვთ მეორე რიგს. ამას უკუღმა არ ვქსოვთ, ვქსოვთ აქედანაც წაღმა. აი აქ წეღან არ დავტოვეს. აუცილებლად გჭირდება. ახლა უნდა შევცვალო ფერი. მხოლოდ ორი რიგი მოვქსოვე. უნდა შევცვალო ფერი. და როდესაც ვცვლით ფერს და ვქსოვთ მხოლოდ ასე ღია გახსნილ მხარეს, როცა ვცვლით ფერს, ბოლო თვალი მოვედით აქ და ფერი უნდა შევცვალოთ. ბოლო თვალი იმ ფერით ამოყვას, რომლითაც ვიწყებთ შემდეგ ქსოვას.
აი ასე. ეს პირველი თვალია და არ ითვლება, ხო? დასაწყისი, ასე ვთქვათ, ნაპირის თვალი. ახლა ერთი, ორი, სამი, ოთხი. აი ეს თვალი. აი ეს თვალი მე. Unda davtovo. Erti, ori, sami, otchi, huti. Estvali unda davtovo. Radgan skemashi memch irdeba ori, otchi, huti, tetri, erti, lurgi. Huti, tetri, erti, lurgi. Ai akvarahlame. Voksove erti rigi. Ai am perit. Ahla voksov shemdeg rigs ai am perit. Ukohma mkhridan voksovt chveulebriv. Რაც გვაქვს სახე, არ ვცვლით არაფერს, მხოლოდ ვცვლით სქემას აქედან, გარეთა მხრიდან. 2, 3, 4, 5. ეს თვალი მჭირდება ამ ფერის და უნდა დავტოვო. 1, 2, 3, 4, 5. ეს თვალიც მჭირდება. 2, 3, 4, 5. Რომელი თვალიც მჭირდება მე ის ფერის, მეორე ფერი ვტოვებ. იმიტომ რომ გვსო მხოლოდ ერთი ფერით, ხო? 2, 3, 4 და ეს არის ნაპირის თვალი, აქ მეტი აღარ მაქვს. ამ ხრიდან, შიგით პირიდან გვსოთ, ოჰო, კაცრავად ეს. Davtovot napiris tvalistvis da vksovt tsagma. Vksovt ise rogorc gvaqs skema, ar vchvilt araperis. Rotsa vksovt shigita piridan, zapi aket unda davtovot. Amitom tvals gadavatsilebt gareta mkhrida. Ორი რიგი მოვქსოვე ეს ფერიც. ეს ფერი უნდა დავტოვო ახლა და შევცვალო მე. ამიტომ ბოლო თვალს ამოვიყვან იმ ფერით, რომელი ფერითაც შემდეგ ვიწყებ ქსოვას. აი ეს. Ახლა ჩვენ გვსოთ ლურჯი ფერით. Ვართ შემდეგ რიგზე, აი აქ.
ეს თვალი აქ მჭირდება მე, ამიტომ ასე დავტოვებ გადამყავს და ძაბსტოვებ შიგნიდან. 1 2 3 4 5 ეს თვალი ამ ფერის მჭირდება და დავტოვებ, გადავიყვან ასე. 1 2 3 4 5 თითო ფერი თქვსოთ მხოლოდ ორ რიგს. აქედან, გარეთა მხრიდან და შემდეგ შიგითა პირიდან. 2 4 5 ამ თვალს ვტოვებ გადამყავს. ეს ნაპირის თვალია. აქედან არ ვცვლით სქემას, ვქსოვთ წაღმა, როგორც არის და გადავყვავს ისე, როგორც არის. ძაბს ვტოვებთ აქედან, შიგით მხრიდან. ორი რიგი მოვქსოვე და უნდა შევცვალო ფერი. ბოლო თვალს ამოვიყვან იმ ფერით, რომლითაც ვიწყებ შემდეგ ქსოვას. აი ეს. ახლა რას ვაკეთებთ? შემდეგ ვართ აი აქ. ეს აუცილებლად მჭირდება მე ლურჯი, აი ეს დასაწყისი ლურჯი. ერთი თეთრი, ერთი ლურჯი, შემდეგ სამი. Ეგე აქამდე უნდა მოვიდე, ესე თეთრი იქნება, აქ ეს დამავიწყდა. ესაც თეთრი იქნება, ერთი ლურჯი, ერთი თეთრი, ერთი ლურჯი, უკაცრავად, აი ასე, და შემდეგ სამი თეთრი. მე მგონი არ მეშლება, აი ასია. ერთი ლურჯი, ერთი თეთრი, ერთი ლურჯი, სამი თეთრი. ოღონდ აი ეს პირველი აუცილებლად ლურჯი უნდა დავტოვოთ და ამის შემდეგ დავითვალოთ რომელი თვალი, რომელი ფერი უნდა დავტოვოთ. აი ეს, რომელი ძირითად, აი ეს მაგალითად, ხო, იწყებთ სულ თავიდან ქსოვას, აი აქედან. და აი აქ ვართ ახლა. ესე იგი, რა გამოდის? ერთი ლურჯი, ერთი თეთრი, ერთი ლურჯი და სამი თეთრი. აი ეს თვალი, აი ეს თვალი, რაც მოდის, უნდა დავტოვოთ იგივე ფერი. არ უნდა შევცვალოთ. ერთი, ერთი, ერთი და სამი.
ეს ნაპირის თვალი. Ქსოვთ მხოლოდ ორ-ორ რიგს, თითო ფერს ორ-ორ რიგს და ქსოვთ სულ წაღმა. Რა სქემაც გექნებათ, ქსოვთ სულ წაღმა და ორ-ორ რიგს. Ჩვენ უკუღმა მხრიდან როცა ვქსოვთ, ძაფი აქეთ დავტოვოთ, რომ აქ არაფერი შეგვიშალოს. Აქედან სქემა არ იცვლება, როგორც არის, ისე მოვქსოვთ. Unda შევცვალო ფერი. Ბოლო თვალს ამოვიყვან იმ ფერით, რომელი ფერითაც ვიწყებ ქსოვას. Ეს ყოველთვის ასე გააკეთეთ, როცა ფერებს ცვლით და ფერებით ქსოვთ. Არ აქვს მნიშვნელობა მოზაიკას მოქსოვთ თუ რას მოქსოვთ. Როცა ქსოვთ გახსნილად და ქსოვთ ფერებით, ასე დაიწყეთ შემდეგი ფერი. Ახლა. Სად ვართ ჩვენ? Ახლა უკვე გვჭირდება ლურჯი. Მაგრამ სად? Ჩვენ გვჭირდება ნახეთ ხუთი ლურჯი, უნდა იყოს აუცილებლად, აი როგორც აქ არის, მაგრამ ამ ხუთი ლურჯი თვალის დასასრული უნდა იყოს აი ეს. თეთრის შემდეგ რო ლურჯი აი აქ. ეს ნაპირი დავტოვოთ. 2 4 5. Radgan ai ეს უნდა დაიხუროს, ხო? აი აქ უნდა მოვიდეთ. Და ეს უნდა დავტოვოთ ერთ თვალი თეთრი. აი ეს. 2 4 5. აი ასე. ეს უნდა დავტოვოთ. 1 2 3 4 5 და უნდა დავტოვოთ. 1 2 3 4 5. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ესაც უნდა დავტოვოთ და მეტი აღარ გვაქვს ერთი თვალი და ნაპირის თვალი. Როცა გაქვთ სურვილი მოქსოვოთ ასეთი სქემები, ამას მოზაიკა, ამას აქვს თავისი სქემები. ახლა ყველაფერს ასე ვერ მოქსოვ, ყველა სქემას ვერ მოქსოვას. ზოგი არის, რომ უნდა მოქსოვო ორი ძაფით და ვერ მოქსოვ ასე. ზოგი არის, რომ აი შეგიძლია მხოლოდ ახლა ორი ძაფით ყველანაირად მოქსოვ ასეც და ისეც, მაგრამ ორი ძაფით მოქსოვილი ახლა ზუსტად ასეთი არ გამოგივა, ხო? გამოვა, მაგრამ ცოტა შეცვლილი სახით გამოვა, სხვანაირი ასეთი არ. მაგრამ რასაც ორი ძაფით მოქსოვ ყველაფერს, ყველა სქემას ასე ვერ მოქსოვ. ასეთი წესით, ასეთი სტილით, რა ვიცი როგორ. Am metodit vipove. Შესაბამისი ნორმალური სიტყვა.
Sătau cărge ori o trihuti a agar conia da tetru zvezepti. Ahla vțulit pers. Holod oroluri xuxot. Aias. Შემდეგი ახლა რას ვაკეთებთ? Აი ჩვენ მოვხსოვეთ ეს. Ახლა გვაქვს თეთრი და ლურჯი უნდა დავტოვოთ აი ეს ხაზი. Რომელი აი ეს თეთრის წინ რომ არის? Აი ეს უნდა დავტოვოთ ლურჯი. Დანარჩენი ხუთი თეთრია. Ესე იგი, რას ვაკეთებთ? Ეს ნაპირის თვალი. Უნდა დავტოვოთ ეს ლურჯი. 1 2 ეს კარგა მოვჭიმოთ აქ. 3 4 აქ მეტი არ გამოდის. ნაპირს როცა ქსოვთ, ხან ისე იქნება, ხან ასე იქნება თვლები. ან ზუსტად, ან ბევრი, ან ცოტა. განაწილებთ. Აი ამ თვალს ვტოვებთ, აი თეთრის წინ რო ლურჯი არის, ეს გვჭირდება ახლა ჩვენ. Დანარჩენს ვქსოვთ 1 2 3 4 5. Ამ რიგზე გვაქვს 5 თეთრი და თითო ლურჯი ვტოვებთ. Აი ასე. 1 2 3 4 5. Აი ამ ლურჯს ვტოვებთ. Აუცილებლად ვცვლით ფერებს და რადგან ეს ახლა რამდენზე გაკყვება, ხო რო არ მოგსოვო, ახლა ჩვენ ხო ფაქტიურად ორ რიგს გვსოვთ, ისე რომ ამ თვლებს სხვა ფერს რო წავტოვებთ, არ გვსოვთ, ხო? Და სადამდე შეიძლება ახლა ეს დაჭიმო? ამიტომ ყოველი ორი რიგის შემდეგ გვსოვთ მეორე ფერს, კიდე ორი რიგის შემდეგ გვსოვთ მეორე ფერს, ხო? შემდეგს და შემდეგს. სადამდე წაიღებ ახლა ამ თვალს ასე? ამიტომ არ მოგსოვოთ ისე, რომ მხოლოდ ერთი ფერით წახვიდეთ და მეორე სადღაც დაგრჩეთ ის დაჭიმავს და არ გამოგივათ ლამაზი. ეს ნაპირი. შემოვტრიალდით, აქედან ვქსოვთ. Რაც გვაქვს სქემაზე წაღმა ჩვეულებრივ ასე. ძავსტოვებთ აქეთ. Როცა გვქსოვთ შიგით ამ მხრიდან. აი ასე. Ახლა ისევ ვცვლით ფერს და რა თქმა უნდა ბოლო თვალი ამოყვავს იმ ფერით, რომლითაც ვიწყებთ ქსოვას. ეს ძაფი აქ ჩატოვეთ ხოლმე, რომ აქ კარგად დახუროს ეს და აქ სადღაც რაღაცები არ გაიძაბოს მე ნაპირებში. ჩვენ დავამთავრეთ ერთი თლიანი სქემა. Აი დავიწყეთ ხო აქედან. რეზინა მოვქსოვეთ. Და დავიწყეთ აქედან. Აი დავამთავრეთ ერთი სქემა. Აი ეს. ჩათვალეთ ეს არა გვაქვს. ვიწყებთ სულ თავიდან. მოვქსოვეთ ერთი თლიანი სქემა. Აი ასე. რას ვაკეთებთ ახლა? Ახლა შემდეგი ეს პირველი ხომ მოგსოვეთ? აი ეს
ახლა მეორე უნდა დავიწყოთ. მაგრამ ეს ამასთან შემდეგ როგორ უნდა დავიწყოთ, სად დავაყენოთ ეს თვლები, ხო? ეს გჭირდება ჩვენ. ჩვენ პირველ რიგში, აი, ასე, ისე 1 1 1 1 ასე უნდა მოვხსოვოთ ერთი რიგი. ანუ ორი რიგი აქედან და იქიდან, ერთი რიგს ვთვლი ახლა მე. მეორე რიგი რო არის ცვლება ის სქემა, ხო? ამიტომ ისე ახლა ეს ერთი ლურჯი ერთი თეთრი გვჭირდება. ისე უნდა მოვხსოვოთ, რომ ეს ლურჯი დარჩეს თავის ადგილას, როგორც არის. ნახოთ. შეიძლება მე ვწდები. არა. ეს ლურჯი აქ უნდა და აი 1 1. ეს ლურჯი უნდა დარჩეს თავის ადგილას, მართალი ვარ? და შემდეგი ერთი თვალის გამოტოვებით ლურჯები, ერთი თვალის გამოტოვებით თეთრები. აი ეს რომ მოვიდა აქ, ეს რომ მოვიდა აქ, უნდა დარჩეს ის თავის ადგილას. შეიცვლება შემდეგ. მაშინ გადავითვალოთ, ეს თუ უნდა დარჩეს ლურჯი, ეს თეთრი იქნება, ეს ლურჯი იქნება, ეს თეთრი იქნება, ეს ლურჯი იქნება და ვიწყებთ ქსოვას. ეს არის ნაპირის თვალი. ეს იქნება ლურჯი. თითო თვალს ვქსოვთ. მაშინ თითო თვალი გადადის, ხო? არ ვქსოვთ ამ თეთრს, გადაგვაქვს ძაფი შიგნიდან. აი ეს. ისე რომ ჩვენ აი აქიდან გადავითვალეთ, ეს აუცილებლად უნდა მოხვედრილიყო აქ ლურჯი. აი ეს. მიხვდით ხომ, გონი მეგობრებო? არ არის რთული. ერთი ლურჯი, ერთი თეთრი იქსოვება. ეს რიგი. მაგრამ ისე უნდა მოვხსოვოთ ის ლურჯი და ისე დავტოვოთ თეთრი, ეს ხაზი, რომელიც მოდის აქ ლურჯი, უნდა დარჩენილიყო ლურჯი. აი ასე, ეს. ეს ნაპირის თვალია. აქეთ ამ მხრიდან, შიგით ამ მხრიდან მოვხსოვთ ჩვეულებრივად. არ ვცვლით არაფერს, გადასატანი გადაგვაქვს, შიგნიდან ტოვებთ ძაფს და ნარჩენს ვქსოვთ. უნდა შევცვალო ფერი. ბოლო თვალს ამოვიყვან იმ ფერით, რომელიც მჭირდება, რომ მოვხსოვო ახლა. აი აქ შიგნიდან ტოვებ აი ამას. თვალი რო უნდა ამოვიყვანო აი ამ ფერს, რომელსაც ვტოვებ. აი ეს. ახლა ვიწყებთ შემდეგ, ეს მოვხსოვეთ. ახლა ვიწყებთ შემდეგს თავიდან. ეს თითო ფერი წყო მოვხსოვეთ. აი ახლა უნდა დავიწყოთ ეს, მაგრამ საიდან? ეს ახლა გვაქვს ჩვენ თეთრი თუნდა მოვხსოვოთ, ხუთი თეთრი და თითო ლურჯი. ჩვენ ისე უნდა დავტოვოთ ლურჯი, რომ აი შემდეგი ეს სქემა გამოგვივიდეს. ამიტომ რომელიც დავამთავრეთ, აი ეს სქემა ხო დავამთავრებთ, აი ეს რომ მოდიოდა ხო ეს ხაზი. ერთით წინ.
ეს ხუთი თეთრი ისე უნდა მოვქსოვოთ ჩვენ ხუთი თვალი, რომ ლურჯი დაგვრჩეს. Აქედან რომ მოდიოდა და დამთავრდა ეს ხაზი, ერთით წინ. Აი აქ. Რას ნიშნავს? Აი ეს დამთავრდა აქ, თეთრით ვქსოვთ, ერთით წინა ლურჯი უნდა დავტოვოთ. Ეს ნაპირის თვალი. Ახლა სად გვაქვს ჩვენი ხაზი? Აი აქ. Დააკვირდით, აი ეს წინა სქემის ხაზი, აი აქ მოდის ეს ლურჯი. ეს უნდა დამთავრდეს აქ და ერთით წინ ლურჯი თვალი უნდა დარჩეს. შემდეგი სქემისთვის, აი ეს. გამოდის, რომ ეს დანარჩენი იქნება თეთრი. Აი ეს უნდა დავტოვო მე. Ზაფშიგნიდან 1 2 3 4 5 აი ეს ხაზი რომ მოდიოდა ამის ერთით წინა ლურჯი ეს იქნება ხო 5 თეთრი 1 ლურჯი ეს ხაზი მთავრდება აი ეს დამთავრდა ერთით წინა ლურჯი, აი ეს იწყება. 1 2 3 4 5 თეთრი 1 ლურჯი. აი სად არის? ეს მთავრდება აქ ერთით წინ. აი 1 2 3 4 5 ტოვებთ 1 2 3 4 5 ისე ვერც ტოვებთ 1 2 3 4 მეტი არ გვაქვს ეს ნაპირის თვალია აქედან ვქსოვთ ჩვეულებრივად, ხო? ვქსოვთ წაღმა. აქ ძავსტოვებთ შიგნიდან. ჩვენ მხარეს. 1 2 3 4 5. ეს მეორე რიგს ვქსოვთ. Ახლა მე შევცვლი ფერს. ამიტომ ბოლო თვალს ამოვიყვან იმ ფერით, რომელიც უნდა მოვქსოვო. აი წინა სქემის ეს ხაზი დამთავრდა აქ და დაიწყო ახალი სქემა, ახალი ხაზი. Ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ აქ ვართ, ხო? აი ეს მოვქსოვეთ. Ახლა აქედან გვჭირდება 5 ლურჯი 1 თეთრი. აი ზუსტად აქედან, რომელი ხაზიც დავტოვეთ უკვე ახალი ლურჯი. აქედან ვიწყებთ და გვჭირდება 5 თვალი ლურჯი, შემდეგ 1 თეთრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი ამ ხაზის წინა თვალი დარჩება ისევ თეთრი. ეს ნაპირის. აი ასე ხო? სად ვართ? აი აქ ვართ. იწყება ახალი ხაზი, წინა თვალი თეთრი. აი ასე. 1 2 3 4 5 ლურჯი მოვქსოვეთ, 1 თეთრი.
ამ ლურჯის წინ ათვალს ვტოვებთ. 1 2 3 4 5 დანარჩენს ვქსოვთ. Ai ies. Ეს არის ძალიან ადვილი სქემა, ძალიან ნიოლია. Ფიქრობ, არ გაგიჭირდება თვისაც გექნებათ სურვილი დაიწყოთ ქსოვა ამ მეთოდით. 2 4 5. ეს ნაპირის თვალია. Არ ვიცი რატო იყო ერთდროულად, იყო ძალიან ბევრი შეკითხვა როგორ იქსოვება მოზაიკა. Ახლა აქედან ვქსოვთ წაღმა, არ ვცვლით სქემას. Რაც შეგხვდება გადავიტანოთ, ძაფი ჩვენ გედავტოვოთ შიგით მხარეს. Დანარჩენი ვქსოვთ წაღმა. Ვცვლით ფერს. Ამიტომ ბოლო თვალი ამოვიყვანოთ შემდეგი ფერით. Ასე. Ახლა რას ვაკეთებთ? Მოვქსოვეთ ლურჯი ახლა, აი აქ ვართ ახლა. გვჭირდება ერთი ლურჯი, ერთი თეთრი, ერთი ლურჯი და ასე შემდეგ. Ეს ნაპირის თვალია. Ახლა ჩვენ რა გვჭირდება? Ეს აუცილებლად იქნება თეთრი და ესაც. Ეს უნდა დავტოვოთ ლურჯი. Ეს იქნება თეთრი. Ეს უნდა დავტოვოთ ლურჯი. 1 2 3. Მე ვფიქრობ სწორედ დავსვი. Აი ეს ხაზი, რომელიც მოდის, იქნება ლურჯი, შემდეგ თეთრი, შემდეგ ლურჯი, ხო? Აი. კი. ეს არის ლურჯი, ეს არის თეთრი, ეს არის ლურჯი დავტოვოთ, ძაფსტოვებთ იქით მხარეს. Და გვინდა სამი თეთრი. Აუცილებლად იქსოვება ამ სქემებში, მოზაიკის სქემებში აუცილებლად იქსოვება 2-2 ხომ ვქსოვთ. დატოვებული თვლები. Ისე უნდა იყოს სქემა აწყობილი, რომ ეხლა წინ ლურჯი რომ მოქსოვეთ, ეს თეთრი დატოვებული იყო, ხო? გადმოვიტანეთ 2 რიგი. Ახლა არ უნდა ავცდეთ, ისე უნდა იყოს სქემა აწყობილი, რომ ის აუცილებლად მოიქსოვოს. თორე მეც ვეღარ წავა, ხო? ვეღარ გაწუდება. ლურჯი თეთრი ლურჯი 1 2 3 ეს ნაპირის თვალია. Ვქსოვთ წაღმა, გადასატანი გადაგვაქვს, ძაფსტოვებთ შიგნით აქეთ მხარეს.
Ai ies rat, o dau tovi. Შევცვალოთ ფერი და ახალი ფერი ამოვიყვანოთ ბოლო თვალი. Ახლა სად ვართ? Ვიწყებთ ლურჯით. Აი სად ვართ? Აი ახლა აქ რაც არის, ხო? Აქამდე უნდა მოვიდეს ეს ლურჯი. Აი აქამდე. Წინ ხუთი თვალი ამასთან ერთად უნდა მოვიყვანოთ ხუთი თვალი წინ. 1 2 3 4 5. Აი ასე და შემდეგი იქნება თეთრი. ეს ნაპირის თვალია. Აი ასე, ხო? Აი აქედან ხუთი თვალი არის ლურჯი. აი. შემდეგი ერთი თეთრს ვტოვებთ. აი ასე. 1 2 3 4 5. შემდეგი თეთრია. 1 2 3 4 5. შემდეგი თეთრია. Ქედან გსოთ წაღმა ჩვეულებრივ. Ძაბს ტოვებთ შიგნიდან, როცა გადაგვაქვს თვალი. Ვცვლით ფერს. Ვქსოთ ორ-ორ რიგს ერთი ფერით. Შევცვლით ფერს, ბოლო თვალს ამოვიყვანთ იმ ფერით. Ახლა სად ვართ და რას ვაკეთებთ, მეგობრებო? Ახლა ვართ, აი თეთრი უნდა მოვქსოვოთ და აი ეს ლურჯი რიგის ბოლო ლურჯი უნდა დავტოვოთ. ესე იგი გამოდის, რომ ეს თვალი უნდა დავტოვოთ, ეს თვალი უნდა დავტოვოთ, ეს თვალი და ასე. უკაცრავად აი ეს თვალი. აი ბოლო თვალი ერთი სიტყვით. აი ამ ლურჯი ხუთი თვალიდან ბოლო თვალი უნდა დავტოვოთ ლურჯი. Ეს ნაპირის თვალი. დანარჩენს გვსოთ თეთრს. აი აქ ვართ. Და ბოლო თვალს ვტოვებთ ლურჯს. 1 2 3 4. აი ასე. 1 2 3 4 5. Აი ასე. ხო. კი ასეა. 1 2 3 4 5. აი ეს უნდა დავტოვოთ. 1 2 3 4 5. ეს თვალი უნდა დავტოვოთ. ეს ნაპირის თვალია.
Vah. Martul urcisc, era metet, s-a suamat, evda gadamaxo. Xot tu araxot, slit pers radgan, șemdegi tasat si ikneba, sva peri, șemdegi peri, momdevno peri, ravit. Cam cu vida, e sucă meore. Ai, ეს მოგხსოვეთ, ახლა ეს მოგხსოვეთ. Ამის შემდეგ რა ხდება? Ამის შემდეგ აი ყველგან ისევ ერთი, ყველა შუდაშუ სქემებს, აი ამ სქემებს შუა არის აი თითოთვალი ლურჯი, თითოთვალი თეთრი, ისევ ლურჯით მოიქსოვება თითოთვალი. Ისე რომ ეს ლურჯი უნდა დარჩეს. Და შემდეგ რო შეიცვლება უკვე თეთრით წამოვა და ახალი სქემა დაიწყება. Შემდეგ ეს დაიხურება, თეთრი დახურავს ამას, ამ სქემას და დაიწყებს აი ამას. Აი ამ თვალს დაიწყებს ახალ სქემას. Ერთით წინ. Ეს არის ჩვენი მოზაიკა, მეგობრებო. Ბევრი, ძალიან ბევრნაირი სქემა არსებობს. Ახლა ჩვენ სულ რომ წაღმავხსოთ. Ახლა ამ მხარეს აი ასეთი მშვენიერი სუფთა ნაქსოვი გამოდის, არაფერი აქ არ ხდება. Აქ სულ წაღმა რომ ვხსოთ, იქიდანაც, აქედანაც გამოდის აი ასეთი იმედია ჩანს, ახლა რა გამოვიდა. Სულ წაღმა თუ მოგხსოთ ამ მხარეს და ამ მხარეს მოგხსოთ უკუღმას, ასეც იქსოვება მოზაიკა. Უბრალოდ სულ სხვანაირი სქემა გამოგივათ. Აქედან გამოვა წაღმა სუფთა. Უნდა მქონდეს სადღაც, მაგრამ არ ვიცი. Ჩავწერი ვიდეოსაც მოვხსოვ და ნახავთ აქედან სულ წაღმა როგორ გამოდი, როგორი ნაქსოვი გამოდის. ეს ახლა ჩვენ რო იქიდანაც წაღმა ვხსოვთ და აქედან და აქედან, აი ასეთი გამოდის, აი. Ძალიან ლამაზია. Სქემას აგერ დავდებ. Თუ ვინმე სურვილი ექნება და მოგეწონება, აქედანაც შეიძლება გადაღება, მაგრამ იქნებდა აქედან ვერ გადაიღოთ ნაქსოვიდან. Თუ დაუშვათ და აქედან გაურკვეველი იქნება, ახლოს ვერ მომაქვს, იმიტომ რომ არ ჩანს კარგად და უფრო ცუდად ჩანს, უფრო სწორად ახლოს რომ მოვიტანო შუქი ციმციმებს. Თუ გაურკვეველი იქნება ეს სქემა და გენდომებათ, მომწერეთ და შემდეგ კომენტარებში დავდებ. Იმედია გამოიყენებთ. Წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.